ხა უფრო დაწროლებით შევეხოთ ათენის პირველ საზღვაო კავშირს. Ერზენ სპარსელთა ომების დამთავრების შემდეგ ათენის საზღვაო კავშირი უკვე ფაქტიურად გადაიქცა განსაკუთრებულ პოლიტიკურ გაერთიანებად, რომელსაც თქვათ ერთმანეთთან აკავშირებდა ამ კავშირში ამ გაერთიანების შემავალ წევრებს ერთმანეთთან აკავშირებდა მთელი რიგი ამოცანები სოციალურ, ეკონომიკურ თუ საგარეო ასე თქვათ მიზნები. ათენის საზღვაო კავშირის ისტორიაში შეიძლება გამოიყოს ორი პერიოდი. ეს არის პერიოდი დელოსის სიმახიის, პირველი პერიოდი, რომელიც მოიცავს 478-455 წლებს, როდესაც მოკავშირეთა წინაშე მდგარი მთავარი ამოცანა იყო ბერძენთა ბატონობისაგან ელინური პოლისების გათავისუფლება. და მეორე პერიოდი, ეს არის ათენის პოლიტიკური ჰეგემონიის ეპოქა ამ კავშირის ფარგლებში, რის გამოც ეს თუ დელოსური სიმახია ფაქტიურად გადაიქცა ათენურ არხეთ, ანუ ათენის გარშემო, ანუ იმ პოლიტიკურ გაერთიანებას, რომლის პოლიტიკური, კულტურული და ეკონომიკური ცენტრი იყო ათენი. და ეს პერიოდი ხასიათდება აქტიური საგარეო პოლიტიკით, უბრალოდ აქტიური პოლიტიკით თვითონ ბერძნულ სამყაროში ათენის მხრიდან. ათენის საზღვაო კავშირი პერიოდულად ივსებოდა ახალი წევრებით 30-იან წლებში მეხუთე საუკუნის. ეს გაერთიანება გახდა ყველაზე დიდი გაერთიანება, რაც კი ყოფილა საბერძნეთის ისტორიის განმავლობაში, რომელიც მოიცავდა დაახლოებით 200 პოლის. ათენის შემადგენლობაში შევიდა ბერძნული პოლისების დიდი ნაწილი, რომელიც მდებარეობდნენ ეგეოსის ზღვის სანაპიროზე და მიმდებარე კუნძულებზე. ათენის მოკავშირეები ძირითადად შედგებოდნენ ზღვისპირა ქალაქებისგან, რომლებიც, სადაც განვითარებული იყო ინტენსიური ეკონომია, ყვაოდა ხელოსნობა და მიმდინარეობდა აქტიური ვაჭრობა. აგრეთვე ეს იყო ის ქალაქები, სადაც რომელიც ხასიათდებოდნენ რთული სოციალური ურთიერთობებით და დემოკრატიული წყობით. ანუ ეს იყო ფაქტორად დიფერენცირებული საზოგადოება ერთმანეთთან მთელი რიგი ურთიერთობებით დაკავშირებული. ათენის საზღვაო კავშირი განსხვავებით პელოპონესის კავშირისგან უფრო რთული სტრუქტურის მქონე ორგანიზაცია იყო. პირველ რიგში შეიქმნა ერთიანი ფინანსური სისტემა, რომელიც ითვალისწინებდა საერთო ხაზინის არსებობას, რომელიც ივსებოდა ყოველწლიური შენატანებით, ანუ ფოროსით. ფოროსი მყარდებოდა, ფოროსი განისაზღვრებოდა იმის მიხედვით, თუ რომელიმე ქალაქი რა სამეურნეო და ეკონომიური პოტენციალით მატარებელი იყო. ანუ შესაბამისად, ყველაზე მდიდარ ქალაქს უფრო მეტი შენატანი შეჰქონდა ამ საერთო ხაზინაში, ვიდრე თქვათ შედარებით მცირე ეკონომიის მქონე ქალაქს. საერთო ხაზინა დაცული იყო ათენას
ტაძარში, რომელიც პართენონზე, ათენში, ამ საერთო გადასახადის, ამ ფოროსის ასაკრებად შექმნილი იყო სპეციალური ოლქები, ხუთი ოლქი იყო ასეთი, ეს იყო თრაკიის, ჰელესპონტის, კუნძულების, იონიის და კარიის. არსებობდა განსაკუთრებული თანამდებობა ამ გადასახადების ამკერებთან, ეს იყო ეპისკოპოსი, მაშინდელი გაგებით ეპისკოპოსი, რომელიც ადარა თქვა ქრისტიანული ეკლესიური გაგებით, რომელსაც ყავდა ორი თანაშემწე. ესენი იყვნენ სპეციალური უფლებებით აღჭურვილები. როდესაც თუ თქვათ მოკავშირე აგვიანებდა შენატანის დროულად, ასე თქვათ, გადახდას, ამ შემთხვევაში მას გარკვეული ჯარიმა ეკისრებოდა. ზოგადად ფინანსური ორგანიზაცია ამ კავშირის მიმართული იყო სწორედ იქითკენ, რომ აქტიური ექსპლუატაცია ყოფილიყო მოკავშირეთა ათენის მხრიდან, რომელიც, როგორც გითხარით, ჰეგემონი გახდა ამ სამხედრო პოლიტიკური გაერთიანების. გარდა ამისა, ერთ-ერთი ძირითადი მახასიათებელი ამ კავშირის და მის საერთოდ ორგანიზაციული სტრუქტურის, ეს იყო საერთო ეკონომიური რაღაც ზონის შექმნა, თუ შეიძლება ასე ითქვას. როგორც გითხარით, ათენის კავშირში შევიდნენ ისეთი ქალაქები, სადაც განვითარებული იყო ეკონომიკა და ვაჭრობა და ხელოსნობა ზოგადად, და აქედან გამომდინარე რაღაც გარკვეული საერთო მახასიათებლებით გამოირჩეოდნენ სხვა ბერძნული ქალაქები, მაგალითად აგრარული ბერძნული პოლისებისაგან. ამიტომაც შემოღებული იქნა გარკვეული უნიფიცირებული საზომები, როგორც ფულადი, ასევე ზომაწონის, და ამ საერთო სისტემას, თქვა ზომის, წონის თუ ფულადის საფუძვლად ედო ათენური სტანდარტები. ათენის პორტი პირეი გახდა საერთოდ ყველაზე დიდი პორტი ამ კავშირის ფარგლებში და რა მარტო, საიდან ელადის ყველა მხრიდან მიედინებოდა გემები თავისი სახელოსნო თუ სავაჭრო საქონლით, და ფაქტურად ათენი გახდა ის მიზიდულობის ცენტრი, რომელიც ისრუტავდა ყველა იმ შედეგს, რაც კი იქნებოდა თლიანად ელადაში. ათენი მიზანმიმართულად ატარებდა დემოკრატიული წყობის ხარდასაჭერ პოლიტიკას მის გარეთაც. ანუ ფაქტურად ის ხელს უწყობდა იმას, რომ თუ თქვათ რომელიმე პოლისში ოლიგარქიული არადემოკრატიული სისტემა იყო, ის თქვათ ძალასაც კი არ იშურებდა იმისთვის, რომ იქ დემოკრატია, დემოკრატიული წყობა დამყარებულიყო. მაგალითად, ათენის დემოკრატიის მეთაური პერიკლე, რომელიც ძალიან ცნობილი იყო და ერთ-ერთი სიმბოლო ათენის სიძლიერის, პირდაპირ ჩაერია კუნძულ სამოსში და საქმეებში და ძალადობრივად დაამხო იქ ოლიგარქია, შემდეგ კი დემოკრატიული წყობა დაამყარა. ამის შემდეგ მოხდა აჯანყება სამოსელების, ცხრა თვე ხდებოდა ათენს მათი ამ აჯანყებით ჩახშობა, რომლის შემდეგ ფაქტურად მთლიანად მიწასთან არ გაუსწორებიათ ქალაქი, მაგრამ ის კედელი და ანგრიეს, მოწინააღმდეგე პოლიტიკური ელემენტები ან მოკლეს, ან გააგდეს ქალაქიდან. ოლიგარქების ქონება კონფისკაციას დაექვემდებარა და იქ
საბოლოოდ დამყარდა დემოკრატიული წყობა. Გარდა ამისა, ათენის დემოკრატიის, ათენის საზღვაო გაერთიანების აქტიური პოლიტიკის ნაწილი იყო კლერუქიების, ანუ დასახლებების დაარსება ათენის გარეთ. ეს სწორედაც კონკრეტულად ათენის ათენის როგორც ქალაქის დასახლებების დაარსება მოკავშირეთა ტერიტორიებზე. ანუ კლერუქები ეწოდებოდა ათენელ მოქალაქეებს, რომლებიც როგორც წესი ქვედაფენებისგან იყვნენ წარმოშობით და მათ მიწას გამოყოფდნენ მოკავშირეთა ტერიტორიებზე. ისინი იქ მეურნეობას, ძლიერ მეურნეობას ქმნიდნენ და ფაქტიურად მდიდარ, ასე ვთქვათ, მიწათმფლობელებად გარდაიქმნებოდნენ. ეს პოლიტიკა პირველ რიგში იმას ითვალისწინებდა, რომ ვთქვათ, კლერუქები ხდებოდნენ ათენის ძალაუფლების მყარი გარანტი ამ მოკავშირეთა ტერიტორიებზე. მეორე მხრივ, თვითონ ამ პოლისებში დემოკრატიული წყობის ერთ-ერთ გარანტს წარმოადგენდნენ და ფაქტიურად გარდა ამისა მესამე მომენტი ის იყო, რომ ეს თვითონ შიგნით ათენში, როგორც ქალაქში, განმუხტავდა სოციალურ ნიადაგზე წარმოქმნილ დაძაბულობებს. და ინარჩუნებდნენ ამით სტაბილურობას ქალაქში. ფაქტიურად, როგორც თქვენ, ორ კურდღელს ერთად იჭერდნენ. როგორც საგარეო თავიანთ, ასე ვთქვათ, გავლენას ამყარებდნენ, ასევე შიდა პოლიტიკურ სიტუაციაზეც დადებითად აისახებოდა ეს მოვლენა. ათენური კლერუქები დაარსებული იქნა მრავალ მოკავშირეთა ქალაქებში, როგორც არის მაგალითად ევბეაში, სამოსზე, ნაქსოსზე, ანდროსზე, ლესბოსზე, ლემნოსზე, თრაკიის ხერსონესზე და ასე შემდეგ. მთლიანად ათენმა მეხუთე საუკუნეში დაარსა 10,000-მდე კლერუქია. ეს კოლოსალური ციფრია, როგორც ხედავთ.